უკიდეგანოდ გადაშლილ ზღვის სანაპიროზე ერთი მეთევზე ცხოვრობდა. კეთილი და ჭკვიანი კაცი იყო და ამიტომაც ხშირად დადიოდნენ მასთან რჩევისთვის. ბრძენი კაცის სახელი ჰქონდა გავარდნილი და მართლაც ჭკვიანურ და ბრძნულ დარიგებებს აძლევდა მასთან საშველის საძებნელად მოსულ ხალხს. მეთევზემ დიდი ხნის წინ გადაწყვიტა ჩამოშორებოდა ხალხს. გადაიღალა მოფუსფუსე ადამიანებისაგან. სიმშვიდე და მარტოობა სიამოვნებას გვრიდა. მე უკვე საკმარისად ვიცხოვრე და იმდენი რამ ვნახე, რომ სიმშვიდე და მოსვენება ნამდვილად დავიმსახურეო, ფიქრობდა მოხუცი. არავის აწუხებდა მეთევზე. ცხოვრობდა განმარტოებით თავის პატარა ქოხში. მთელი ცხოვრება ზღვის ნაპირთან გაატარა და ბოლო წლებიც ზღვის ყურებაში უნდოდა რომ დაელია. ერთ საღამოსაც იჯდა მეთევზე თავის საყვარელ სავარძელში. ისვენებდა და ზღვას გახურებდა. უცებ კარებზე კაკუნის ხმა მოესმა. შეგვრთა მეთევზე და გაკვირვებით იკითხა: ასე გვიან ვინ მოვიდა ჩემს მიტოვებულ სახლშიო? კარებს იქიდან უცნობმა ხმამ უპასუხა: მე სიმდიდრე ვარო. ბრძენმა მეთევზემ გადაღლილი ხმით უპასუხა: ოდესღაც მეც ვიყავი მდიდარი, მაგრამ ამან ბედნიერება არ მომიტანაო. მე რაც მჭირდება, ყველაფერი მაქვს და მეტი აღარაფერი მინდა. წადი, ზღვის კარს მეუკაკუნე, ვისაც ძალიან უჭირს და ნამდვილად სჭირდებაო. მეორე საღამოს ისევ შეაქრთო უცხო კაკუნმა განდეგილი. ეხლა ვისაერია გზა და ვინ მოადგა ჩემს უბადროგ სახლს, გაიფიქრა მეთევზემ. მე სიყვარული ვარ, მოისმა მოგრძალებული ხმა. ოდესღაც მე ძალიან მიყვარდა და მეც ვუყვარდი ჩემს რჩეულს. ეხლა კი ჩემში ყოველივე სულიერი სადმე ცხოვრობს სიყვარული. მეტს ჩემი გული რაღაც ჩაიტევს. არც მესამე საღამოს მოასვენეს განდეგილი. ისევ გაისმა კაკუნი კარზე. მე მეგობრობა ვარ, მოისმა თბილი ხმა. გაიღიმა ბრძენმა მეთევზემ. გახარებული წამოდგა სავარძლიდან და სწრაფად მივიდა კართან. მეგობრობას დრო და ასაკი არ აქვს. კეთილი იყოს შენი მობრძანება. ომახიანად მიესალმა სტუმარს და სახლში შემოიპატიშა. უცებ აღმოჩნდა, რომ სტუმარი მარტო არ იყო. გაოცებული შეჰყურებდა მოსულებს ბრძენი განდეგილი. კარსიქით მეგობრობას გვერდს უმშვენებდნენ სიმდიდრე და სიყვარული. მე ხომ მეგობრობას გავუღე, კარი, გაკვირვებით იკითხა მეთევზემ. სტუმრებმა ღიმილით უპასუხეს დაბნეულ მეთევზეს. ამდენი წელი იცხოვრე ამ მიწაზე. ასეთი ბრძენი და გამოცდილი კაცი ხარ. და ეს ჭეშმარიტება როგორ არ იცოდიო. მეგობრობა მარტო არასდროს არ არის. მეგობრობა ხომ თვითონაა სიმდიდრეცა და სიყვარულიც. სამი ერთგული